საჩა მიდამიანის შეასრულ პირის, იმიტომ რომ მცარი პირის. მაგრამ დედიკო საჭმლის ფული არ აქვს. ჩვენ ვართ ვაშვილიანი ოჯახი და ძალიან გვიჭირს. ხანდახან სახლში პურის ფულიც არ არის. ამიტომ შიმშილობა გვიწევს. ამ სახლში ძალიან საშინელი საცხოვრებელი პირობებია. არა გვაქვს წყალი და სვეი წერტილები. როგორც ხედავთ, აქ ყველაფერი გაუბედურებულია. ჩვენ ოჯახს ძალიან უჭირს და ჩვენ არაფერი არ გაგვაჭირია. ჩვენ არც არც მანქანა გვაქვს და არც მაცივარი. ტელევიზორი კი გაფუჭებულია და არ მუშაობს. საცურალაგად სათავაცვარი. მე მოცნება პლანშეტს. დედიკოც არ აქვს შოშურება, კომპიუტერს. მოცნება ბოლშკოლეტეზე და კაფენეზე. ეგია სამი ველოსიპედი. ხატრაულია და არ მუშაობს. მანელესი! და გაიგოგო. დედიკო გვითხრა, რომ კეთილი ადამიანები აუცილებლად დაგვეხმარებიან.